Dar uitare va axla Zugdici da Senakshi, NATO berula va isaubres pirda pir etershi NATO mogesalmebit. Doctor mogesalmebi. Zugdidis rayonis da Galis rayonis sazgvarze dgas exla sopel kokshi 80-მდე ჯავშან ტექნიკა, ეს არის მედესანტე და საბრძოლო ჯავშან მანქანები, ჯავშან ტრანსპორტიორები, ტანკები, ურალის მარკის ავტომანქანები, აქ არის მობილიზებული ძალიან სერიოზული ცოცხალი ძალა. Როგორც სამეგრელო ზემოსვანების გუბერნატორი აცხადებს, არავინ არის თურქეთში შემოვიდა გალიდან ეს ტექნიკა და სად მიდის, არ შეიმჩნევა გადაადგილება სენაკსა და ურთის ბაზაზე, არც თეკლაჩი, ამიტომ ჩვენთვის უცნობია, ხდება აქ როტაცია თუ უბრალოდ დამატებითი ძალებია. ეს ამას დანაბრუნებით ვერავინ ვერ გვეუბნება და არც გვითანხმებენ. რაც შეეხება სხვა დანარჩენს, აი სოფელ ახალკახათის ცენტრში, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, ერთ-ერთ ოჯახში თავშეფარებულები ვართ, დგას რუსეთის სამშვიდობო ძალების სამი ჯავშან ტრანსპორტიორი, ჩამოსული არიან ჯარისკაცები და დგანან ქუჩაში იარაღით, ხოლო გაეროს სამხედრო დამხმარეობელთა მისიის ბრონირებული ორი ავტომობილი დგას ახალკახათის ცენტრში, ოღონდ მეორე მხარეს, და ისინი მანქანიდან არ გადმოდიან. ჩვენთვის გაუგებარია თუ რატომ დგას ეს, თუმცა ერთ-ერთი ვერსიით, ჩვენივე ვერსიით, რასაც ჩვენ ახლა ვაკვირდებით, ეს მანქანები დგანან, ეს ჯავშან ტრანსპორტერები დაზვერვის მისიით დგანან, ისე შესაძლოა სწორედ აი სოფელ ახალკახათისა და დიდინეთის გავლით წავდნენ ისინი თეკლათისაკენ. რაც შეეხება წუხაძელ ღამეს, წუხაძელ მაღამეს უბიჭი მშვიდობიანად ჩაიარა, თუმცა მოსახლეობა კიდევ ერთხელ ვიმეორებ და მერამდენედ უკვე მოსახლეობა ითხოვს რუსი რეგულარული, რუსეთის რეგულარული არმიის გასვლას. დიდი მადლობა, ნატოის ხო პირდაპირ ჩართვა ზუგდიდი.